Gamarjoba! Hello and welcome back to my channel. My name is Anna and I'm excited to help you to learn Georgian language. If you are interested in Georgia, the Georgian language or its culture, you have come to the right place. On my channel you can find other videos that dive into the language, cultural details and fascinating facts. Today I have a special audio clip in Georgian for you. This exercise will help you get familiar with the sounds and pronunciations of the language. First, you will listen to the audio without seeing the text. Try to see how many words you can recognize. Then, you will hear the same audio but with a different voice, so you can see how you can hear the same things just from different voices, and then you will hear the same audio again, but this time with the text on the screen. This will help you connect the spoken words with their written forms. Finally, you will listen one more time with translations provided so you can improve your understanding even further. I hope you're ready to start learning, reading, and listening. Let's get started. Საქართველო პატარა ქვეყანა აღმოსავლეთ ევროპაში. დედაქალაქი არის თბილისი. Ჩვენს ქვეყანას აქვს ბევრი მთა, დინარე და ლამაზი ადგილი. ის გამორჩეულია თავისი ბუნებით, ტრადიციებითა და ღირსშესანიშნაობებით. ზაფხულში ამინდი თბილი და მზიანია. ბევრი ადამიანი მიდის შავ ზღვაზე დასასვენებლად. ამ დროს თბილისში ძალიან ცხელა, ამიტომ მთებში წასვლა სასიამოვნოა. იქ ჰაერი სუფთა და გრილია, შეგიძლიათ ლაშქრობა და ლამაზი ხედების ნახვა. Radgan zapkhulshi zalyan tskhela, bavshebi khshirad midian sopelshi bebia babuastan. Tu zapkhulshi sakartveloshi chamokhvalt, mirtvit kartuli kerdzebi. Zalyan popularulia khachapuri. Zapkhulshi aris bevri festivali da kontserti. Es kargi droa kartobistvis. Kartveleps uqvart musika da tsekva. Zapkhuli sakartveloshi ert-erti sauketeso droa shavisvisa da mtebis sanakhavat. Now you will hear the same audio, but with a male voice. საქართველო პატარა ქვეყანა აღმოსავლეთ ევროპაში. დედაქალაქი არის თბილისი. ჩვენს ქვეყანას აქვს ბევრი მთა, დინარე და ლამაზი ადგილი. ის გამორჩეულია თავისი ბუნებით, ტრადიციებითა და ღირსშესანიშნაობებით. ზაფხულში ამინდი თბილი და მზიანია. Ბევრი ადამიანი მიდის შავ ზღვაზე დასასვენებლად. ამ დროს თბილისში ძალიან ცხელა, ამიტომ მთებში წასვლა სასიამოვნოა. იქ ჰაერი სუფთა და გრილია, შეგიძლიათ ლაშქრობა და ლამაზი ხედების ნახვა. რადგან ზაფხულში ძალიან ცხელა, ბავშვები ხშირად მიდიან სოფელში ბებია ბაბუასთან. თუ ზაფხულში საქართველოში ჩამოხვალთ, მიირთვით ქართული კერძები. ძალიან პოპულარულია ხაჭაპური. ზაფხულში არის ბევრი ფესტივალი და კონცერტი. ეს კარგი დროა გართობისთვის. ქართველებს უყვართ მუსიკა და ცეკვა. ზაფხული საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო დროა შავი ზღვისა და მთების სანახავად. Now you will be able to see also the words written in Georgian. საქართველო პატარა ქვეყანა აღმოსავლეთ ევროპაში. დედაქალაქი არის თბილისი. ჩვენს ქვეყანას აქვს ბევრი მთა, დინარე და ლამაზი ადგილი. ის გამორჩეულია თავისი ბუნებით, ტრადიციებითა და ღირსშესანიშნაობებით. ზაფხულში ამინდი თბილი და მზიანია. ბევრი ადამიანი მიდის შავ ზღვაზე დასასვენებლად. ამ დროს თბილისში ძალიან ცხელა, ამიტომ მთებში წასვლა სასიამოვნოა. იქ ჰაერი სუფთა და გრილია, შეგიძლიათ ლაშქრობა და ლამაზი ხედების ნახვა. რადგან ზაფხულში ძალიან ცხელა, ბავშვები ხშირად მიდიან სოფელში ბებია ბაბუასთან. თუ ზაფხულში საქართველოში ჩამოხვალთ, მიირთვით ქართული კერძები. ძალიან პოპულარულია ხაჭაპური. ზაფხულში არის ბევრი ფესტივალი და კონცერტი. ეს კარგი დროა გართობისთვის. ქართველებს უყვართ მუსიკა და ცეკვა. ზაფხული საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო დროა შავი ზღვისა და მთების სანახავად.
And now, finally, you will hear also with English translation. საქართველო პატარა ქვეყანა აღმოსავლეთ ევროპაში. დედაქალაქი არის თბილისი. ჩვენს ქვეყანას აქვს ბევრი მთა, მდინარე და ლამაზი ადგილი. ის გამორჩეულია თავისი ბუნებით, ტრადიციებითა და ღირსშესანიშნაობებით. ზაფხულში ამინდი თბილი და მზიანია. ბევრი ადამიანი მიდის შავ ზღვაზე დასასვენებლად. ამ დროს თბილისში ძალიან ცხელა, ამიტომ მთებში წასვლა სასიამოვნოა. იქ ჰაერი სუფთა და გრილია, შეგიძლიათ ლაშქრობა და ლამაზი ხედების ნახვა. რადგან ზაფხულში ძალიან ცხელა, ბავშვები ხშირად მიდიან სოფელში ბებია-ბაბუასთან. თუ ზაფხულში საქართველოში ჩამოხვალთ, მიირთვით ქართული კერძები. ძალიან პოპულარულია ხაჭაპური. ზაფხულში არის ბევრი ფესტივალი და კონცერტი. ეს კარგი დროა გართობისთვის. ქართველებს უყვართ მუსიკა და ცეკვა. ზაფხული საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო დროა შავი ზღვისა და მთების სანახავად. As a final thing, I will offer you questions and answers to understand if you have understood the text. So I will make questions based on the text. I will answer them, but also you can pause the video and you can answer by yourself. Sad aris Sakartvelo. Sakartvelo aris aghmosavlet Evropashi. Რომელი არის საქართველოს დედაქალაქი? საქართველოს დედაქალაქი არის თბილისი. რით არის საქართველო გამორჩეული? ბუნებით, ტრადიციებითა და ღირსშესანიშნაობებით. როგორი ამინდია ზაფხულში? ზაფხულში ამინდი თბილი და მზიანია. სად მიდიან ქართველები ზაფხულში? ზაფხულში ქართველები მიდიან შავ ზღვაზე და მთებში. რატომ მიდიან ბავშვები სოფელში? იმიტომ, რომ ძალიან ცხელა. რა არის ხაჭაპური? ხაჭაპური არის ქართული კერძი. არის საფხულში ბევრი ფესტივალი? კი არის. რა უყვართ ქართველებს? ქართველებს უყვართ მუსიკა და ცეკვა.